გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ დღეს ვიღებთ Hill Climb Racing-ს და თუ გინდათ ბარდორიც გადავიღო, გამომიწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო და 20 ნახვაზე კი არა და 20 ლაიქზე სახეს განახებ, ვიდეოს დავდებ ცალკე და სახეს განახებთ. და თუ გინდათ რომ პარტ 2 გადავიღო Hill Climb Racing-ის, მაშინ უნდათ აიყვანოთ ეს ვიდეო 100 ნახვაზე, აბა თუ შეძლებთ სამ დღეში ეს ვიდეო 100 ნახვაზე, მაშინ მე პარტ ორსაც გადავიღებ. ოღონდ სამ დღეში უნდა ავიდეს, არა 9 დღეში და 12 დღეში. რაღაცა ვიდეო რო 90 ნახვაზე აიყვანე და 11 თუ 12 დღეში. აი ეგრე არა, სამ დღეში უნდა იყოს 100 ნახვა. და ბევრი ლაიქი. ბი შენი რულეტური ცოტა შევედი. აპიმა მოფეგა ილა და ლა და და. წავიდეთ. არ არ შეიძინოთ. მიმღერება ხარ. წავიდეთ მეგობრებო. ამ ვიდეოს ვინც ვაფლებით არ უყურებთ. წოთ. აი მეგობრებო, ეხა წავიდეთ. როგორც ხედავთ დამითავრდა ლოვე. ბიჭო, თავის უკან მიფხანებ თავი. აი ეხით. არ მინდა. მეგობრებო, არ შეიმჩნიოთ რა. მეგობრებო, გავაგრძელოთ, არ შეიმჩნიოთ. ხმები გავაგრძელოთ, აი ამით. წავალ წინაზე რო და ტორიც რო წავედი. ბიჭო, ეხა თავიდან ვიღებ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ნახეთ, მე ხო მიკროფონით ვიღებ და მიკროფონს ხო აქვს წკაპი, რომ ჩაირთოს და აინთოს. მაგის დაწყაპება და რა ქვია, დამრჩა რა და მავიწყდა რა. მოკლედ მიდის ვიდეო და უხმო ვიდეო გამოვიდა, ამიტომ მოჭველი ვიცი რომ არ დაინტერესებდით. მაინც არაფერს არ ვაკეთებდი, პროსტო დავდიოდი და გეუბნებოდი და ლაიქეთ ვიდეო და მიწერეთ რაღაცა ახალ სკინებს და ფუფ რა. ახალ სკინებს ვაწყობდი, გეუბნებოდით ეს როტატორის ბევრია და რაღაცეები. ვიდეოს ერთი 10 წუთამდე რო ვიქნებით, იქ უნდა შეგათვალიერებინოთ რამდენი ქაფები და რაღაცები მაგ გახსნილი, რამდენი ეს ძრავები და რაღაცეა, მოკლედ რა, თქვენ აზე არ ხართ, ჯერ სად ხართ, ძმაო? აა წინაზე 73 ვეჰიკლი იყო, ეხა რა, რა ცოტაა. მაქვს მარტო მე კიდე. Adventure. დიდობა განახოთ, ნახეთ, აი აქ ხო ჩამოვალ, ნახეთ Unreal Legendary 3 7021 4500 და 32600 ისა რა, Best Win Streak, Best Season 16000. მეგობრებო, მოკლედ, განახოთ სად წავიდა ეს. Highest rank 71220 თუ 71300. Total distance.. ანუ მე ხო ქაფებს და რაღაცებს ვივლი 1000 კილომეტრებს და რაღაცებს, სულ რაც ვთამაშობ ამ თამაშს ერთი წელი გავიდა მგონი, ერთი წელი. 891,000 მაქვს დისტანცზე. ნუ რამდენი ქაფი მითამაშია. Total best distances, ანუ იმ ქაფებში 6000 მაქვს ჩემი ტოტალი რა. ყველაზე მაგარი. ანუ რეისებს ხო ვაკეთებ და 720 ჯერ მომიგია. Challenges won. Challenge-ები რო არის ეგ 2 და 1 რო იმაშებიან, რა ქვია, ეჟიბრებიან ეგ არის. ჯერ won backflip, აუ შენი. Backflip-ი 300 ჯერ გამიკეთებია, front flip-ი 755 ჯერ, neck flip-ი 92 ჯერ. 92 ჯერ. Vehicle owned, ანუ 22 vehicle-ია ამ თამაშში მანქანა, 22 vehicle-ია მანქანა, 22-ია და მე 14 მყავს ამ 22-დან. Adventure unlocked, ანუ 22, 20, 20 მაქვს, ანუ ადვენთური იცი რა არის, აი ტურების რო გავდივარ იმეებზე. ორი მაქვს მარტო გავლილი. და event joined, ანუ event-ზე რამდენჯერ დავჯოინდი და რვაჯერ. Event points. ეს აზეა რა, event race. Event-ის race-ი 299 ჯერ მაქვს, event race won ნულ ჯერ. და ამ ყველაზე ყველა ანუ vehicle-ით რო დავდივარ ხოლმე ხო იცი სულ 133 ისა აქვს, რა ქვია. ძალა. აქ 71 რაღაცეები რა. მოტოციკლით რომ მოტოციკლეტი რომ მყავს 122. ყველაზე სწრაფი მანქანაა რა, შეთვალეთ. დავდივარ ხოლმე. ფრე მაქვს რა, ბარემ ავაგდები. აუ შენი წამი წამზე მოკვდი. რა აზრი ქონდა მაინც გასაცლებას ამ ვეჰიკლით უნდა შესულიყავი წინაზეც, მაგრამ დამოეწყდა. აუ ამაზე რო ასაფრენი მქონდეს, მა. აუ ეს რაღაცა რო ქონდა იმ ვეჰიკლს, აუ ეგ რომ მქონდეს, მა. გადავფრინდები ამერიკაში. მიძინება. ახალი გაღვიძებული ვარ და მეძინება. ნაის. გაუ. ბენზინი 90 მეტრში სად მივასწრო ბენზინს ე? ნუ 20 მეტრი მაინც თუ გავიარე რა, რავი. აუ იქ ფრე რესპაუნი მქონდა რატო არ დავაჭირე მაგის. მოკლედ ინგლისური თუ იცით აქეთ რა. კი დამიწერეთ კომენტარებში ინგლისური ვიცი და ისე დამიწერეთ შემდეგი თუ გინდათ პარტ ორი ამის გადავიღო და თუ გინდათ რომ პარტ ორი გადავიღო მაშინ 20 ნახვაზე უნდა აუ 20 ნახვა და 20 ლაიქ მე იმას შვება 20 ლაიქზე უნდა იყვანოთ ვიდეო და 100 ნახვაზე. კარგი? აი ეგრე მინდა რა. მივდივარ ძმა ვიდეოს ვიღებ და Hunting Simulator-ის პირველ პარტს ვიღებ რა. ხო და ძმა უცებ ვხედავ რომ ანუ რაღაცა ყველაზე ბევრი ნახვა აქვს, რვა ნახვა რა და მერე გავიდა და ერთი 11 დღეა ეგ ვიდეო მიდის და 100 ნახვაზეა თითქმის ასული. 94-ზეა ჯერ უეჭველი ვიცი, იმიტომ რომ წინაზე რომ ვნახე 74-ზე იყო. და მადლობა ამდენი ნახვისთვის, ძალიან დიდი მადლობა. და Hunting Simulator-ის სამ ნაწილს რო ვიღებდით გავთიშე, იმიტომ რომ რავი, არ მინდოდა რა გადაღება ძალიან რაღაცნაირი იყო.. ჰოკაი გლიჩი იყო ესეც, მაგრამ უფრო კარგ გლიჩს გავაკეთებ, ნახეთ. ჰოკაი გლიჩი იყო და თან იმენა იგივე ხეზე რო ავეცი. აუ რა, ეს მეზიზღება. ჭედება აქ ესე. და ნუ მოკლედ. არ შემიჩნევთ რა. გავცელოთ. არ შემიჩნევთ რა, იცი რა. ისეთი ოთახი არ არსებობს, სადაც არ ლაპარაკობენ. ჩემ სახლში, ამიტომ. ნახეთ რა მაგარ გლიჩებს ვაკეთებ. ნათი გლიჩი მინდა გავაკეთო ბიჭო. სულ იმ ვეჰიკლის რო დავდიარ ხოლმე მომენატრა. სხვა ვეჰიკლებიც და ამიტომ ამით ეხლა დავიწყებ. ორი წუთი ახლა გლიჩი უნდა გავაკეთო თუ შევძლებ. წავიდეთ მეგობრებო, ბადიშით რომ მიდიხარ, ჩუმად ვარ. გავაგრძელოთ. ანუ ბოლოს ჩემი აკაუნთები უნდა ვნახოთ, სკინები და რაღაცეები. აკაუნტში სკინები ვიგულისხმებთ, თუ გაინტერესებთ და აგეც თქვენი გლიჩიც. ვაიმე რა გლიჩზე მესაუბრება, ბენზინი თუ მაქვს საერთოდ გლიჩებს რო ვაკეთებ. ამხელა კაცი ვარ რა იცი. ბისკვიტა კვაჩი. 6000 ხო იყო? ეგ ეხა 7000 იქნება დისტანცია. კარგი, გავაგრძელოთ. დავდგეთ. ნუ რაც გრძელდება, მაგრამ რაღა გავაგრძელოთ. აუ, რატომ მეთქი? აუ, ეს არის ძმაო, რაც არის. ნახე ძმა, აი ამაზე მეტი რა გინდა? ყველი კარაქი ჩაი. ყვითელი მწვითელი მწვანე. გავაგრძელოთ, აუ. კაი მეგობრებო, ეხლა უნდა განახოთ საჩქარა სკინები, რაღაცები, აუ ვერ განახებთ 15 წუთზე ავიდა უკვე, აბა. კარგად. თვეს!.